ჭირდება. აი, არა, ეგენი არ გინდა, კაცო, ეგენი იყვნენ, ჩვენ გაზრდილები ხო გვყავს შეგას. ხო და მაღაზია ვიძახი რომ ამა თუ სტოვებ გასაზრდელად. ბარე მოკლა. უი, ბარო კამანდა. Welcome to Swaneti. Welcome to Swaneti. ის გვინდა, ის გვინდა. მე ან ბუსპესთან აყופי გავამზადე უკვე. რამდენი არიან? 13 კაციანია. დანარჩენ ჩავაბრუნებს ევოკან. 6 12 16 18 19 ჩემი და მე 20 ჩვენი. ოკეი. იმათ მარტივად მოკლა. ბევრი არიან? ბევრი არის, საშუალება არის რომ ბევრი ავიღოთ. ოკეი. ავიდეთ პარე. ა გამაც მოკლათ და ბეტაც. აჰა. ჩემი არჯისად არის, კაცო. არგენტავისები აღარ ყავს საერთოდ? არა და ახალი არ გამოიყვანო, თორე დაგვერხევა. ვეღარ გავამრავლე. არ არის საერთოდ, იქაც არზიან. იქაც არზიან. კარჩი, აქ წევ წაგიყვან და მერე გავამრავლოთ. ანუ მაგაში კი არ არის პრობლემა, მე კი მყავს, მაგრამ სად არიან ამდენი? არიან, როგორ არ არიან, პოსტა გასამრავლებლები არიან. ჩემი საერთოდ საწავიდა იქ ჩავდე შიგნით და ვეღარ პოულა ახალ. გასერჩე მერე. აუ სერჩე კაცო, აბა ისე კი არ მიქნია, მაგრამ არ არის ცნაურია. ეს შენია, ხო სავარაუდოდ? Perfect M და F თუ აწერია არ გამოიყვანო, თუ არა წერია გამოიყვანე რომელიც გინდა. არა, მე მყავს კაცო ჩემ ინვენტარში ერთი. აბა ეს ყოფილა ჩემი მაში. აი, რამდენი? 6 12 17 19 20 21. შეგვიძლია წავიდეთ. Просто შენ იუტერანისზე უნდა დაждე რექსი არა. რატო? და ცე ატაკით უნდა ურტყა. რომ ბაფი მიიწეთ. ვისე ვერ მომერევე დავიწერო? არა, არა, ეს ვაგონში გვინდა. არა, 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 არა. ან ეს ძალიან ძლიერია, ბრატ. ამ რექსებზე ბევრად ძლიერია ეგიტრანისი. როიცოდი. აა, მე უთებ მეგათერიონში მერევა და ეს, ნუ, რამნიშნულობა აქვს ჩემთვის, მაგრამ აი, შეგამაიც. აბა, დიდი. მოიცი რა თქვი, რექსებზე უფრო ძლიერიაო? ეს იუტირანესი კი. მაგრამ მაგით რატომ მოდიხარ, ბიჭო, იმას ხენი? ჩასვი ბურჩი წავედი. ვიცი, უბრალოდ დავჭექი, მაინტერესებდა. აბა, წამოვიდა კომენტარები ჩემარხსეც, რატო დაუნგრია ლუკას სახლია. ეს მართლა ძლიერია რექსი, ანუ სტრაფი არის და ძლიერი მაშინ. მაგრამ მაგას მარტო ბოცებთან ხმარობთ, ისე არ ხმარობთ მაგას, რა ვიცი. საჩემი ძლია მიშოვნა. ყავს კიდე. Просто ისინი არ არიან ეგეთი ძლიერი. წავედით. Let's go boy. ეს მამას მარტივად მოკლავთ, შედარებით. ო, მერე კიდე ერთ უნდა შევებრძოლოთ და კარგი ტექნიკები გვექნება. ეს იგივე რო დაგვიგდოს ეგეთ სიტუაცია არის? აჰა. ო, მაშინ თულია. იუგესე. ავაი ბიჭებო. ხერზე ზემოთ გავა. ლუკა. ზე იმაზე დაჯექ იუტიზე, იუტიზე სად არის? აა, შიგნით შერბის ბიჭო, იქ არის, იქ არის, შიგნით არის. შეკიდა ცს დააჭირე, თორე დავაგი. სად არის უტერანოს ვეღარ ხედავ. ანდა არის რომელიღაც. მოიცა. დიქი იუტიზე? არა, მოიცა ხო. ეგა. ცც, უკან გამოდი ცოტა და ცს დააჭირე. მიტრიალდი იმათკენაც. ეგა.
ეს რა არის? ბავსადებს, ანუ 30%-ით მე დემეიჯს უთხავთ ეხა ყველა. ეს ერთი არის ბძვის. ოც პროცენტზეა კიდე ერთხელაც. ეგ არის ოქე. დაუშვი თითქმის მაკუდა. მეც გეხმარებით. მოდი აქ. წინ მე მივალ. ეგარ ელემენტი არ მოგცა? არ ვიცი, მოიცა. ინვენტარში ნახე, აბა. არა, ბიჭო, ვინს მოკლა იმას აძლევს იმას, კილი ვინც აიღო, ან რომელიღაც რექს აქვს ხაი ელემენტი. როცა ვნახოთ. არა, არა, რო გავა. მე რა გამქრალია. რაღაც ვიპოვე, ქვემოთ ეგდო, ნიუტი. დიმხედი, აბა ბრატო. აიღე ის სედლი? ელემენტს აქ დააგდებს, ეგ იცოდე. ნიუტები გატელეპორტირებისა შეიძლება დარჩეს. აა, ვсё, ვიპოვე 20 ელემენტი, ესეც ვიპოვე რაღაცა. რა? აი, ცარა. არ ვიცი რა მერე განახე. ელემენტი აიღე, ხო? კი, ეს ელემენტია, გადი ალბათობით. იქ ასო ელემენტი იქნება, ეს რა იქნება? კაი, მიდი გამოუშვი მეორეც. აუ, გავიჭედე. აიცა გადავიდე. რაც შენ თავზე გავჩნდი. ავიდან იმას ხენი გამოვიძახე და გამაჩინე. იე! სედლები, სედლები. ესე უკნათ და უფრო მარტივად დავინახავთ იმეებს. ო, ორ დაში წინაზე შეღებილი ისინი რექსები არიან. რა გინდა განდი მარაქში ყოფილა? მეთქი სედლები სად არის? თქვა და თურმე აქ ყოფილან ესე. კიდე კაი უკან მივიხედე და მწვანე ის დავინახე კუბი მეთქი რა ხდება? ხლა მისთვის ამცალია მე. ამ ტიტანოს სახე უნდა გავახსნათ მე და ჩემმა ჯარმა მალე. ამ ბუსტებს დანაყოფი. ის მინდა ის უტერანოსი. მე აბა ინტერანეს დაანებე თავი, მაგაში არ გავრიცხავ. ეგ როარ ყავდეს შემდეგ ბოსი მაშინ დავაგებ ჩათვალე. ის მომეცი მეორე ხო ყავს კიდე? ისინი კაცო აიღე რომელიც კიდე ქარია. ფულ ტერმინალში. არა, მუტაცია მარტო ერთს და როგორ გააკეთე კი მაგრამ. ანუ ერთზე გავსტაკე დანარჩენები მოვკავლე. ეგის რაღაცები დავკრაფტოთ არ გინდა? რეპლიკატორი გინდა და მაგისთვის 1000 ელემენტი გინდა თუ რაღაცა და გვაქვს. რამდენი ის მოკლა თერაზინო მიიქნება უეჭველი. გინდა დაგეხმაროთ და ბევრ სართულიანი ის გავაკეთოთ, მე მოვიყვანი მათ. უნდა გავაკეთო, მაგრამ სტეგოები გინდა. არასავრები აღარ გინდა, სტეგოებით გავაკეთე. კაი, სტეგოს მოვიყვან მაშინ. ეგ სტეგო გვინდა. 20 ელემენტი მაქვს, ბუმ. ეგეთ ჩადე, იქ ეხა უნდა დავიწყო აქ მე დახარისხებები და ეგეთები და. ბარემ. სად ჩავდო? სადმე ჩადე არ აქვს მშვენივრად. აგერ ჩავდება ბოლო ჩესტში, ეს ტროფიც. ეს რა არის ეს? როგორ გამოუმიჩინო სახელი? ის სახელი. აა, ვсё. ეს გამა ბრუდმა, აა, ტროპი ყოფილა კი. დროშები კი ბატონო დაიწავეთ. ამაგარია ეს ქვეძალი, მამონტი საწევაც კი შეუძლია. რექსი საწევა რო შეძლოს ფუძეს კი იქნებოდა. ამან რექსი ისეთი ტიპია, ხოაზე ხარ ცოტა მებრძოლი რაღაც და ძალიან რექსია წერა შეჭამს იქვეძირიდან. ამონტი რეც აილაც ეგეთია ბრატ, მებრძოლი რექს რო სახეს გააძრობს ეგეთი ის არის. ნოწევს არჯი. ამან თაილა პატარაა მაინც.
Yeah, right, so the stylus may be smear it's holy smoke wash with the Samsung. Itanos. Set it's Leria Taina Davidera. Bleedy Ruak is his Rossis Klaus Hoyt. Ha. Put protein to house. Holy HP is Hutsamsh. Then it's Hiro Argenta is Dory Locock in his Samoana Shagilia. Wara, which are they? Empty Pirshim House, a late pep. Microgon. Here she over. Sutty. Aup, at Pormianis is Archemilia. Burchi chasma. Oh, eggs are unbroken, Nicknabble. Burchiro Bazak. Ah, oh, imagine I don't think I'm a worse Yaku Bazak. Burchiro Bazak. Such be overpowered, Nicknabble. He said that after like Giga Daragat said, Pitage bra pronto salt in Patara Burte. She got Trace to say, you can never make up one episode to see media mogets on a tile like it, Gamoiceret Arhi, Luka Sarkis Gamoiceret Langi after a shechem discord chemovic tattoo, Stama followetta, Abai Hadroevit Zanzal Maldai Debashem the Gi episodes. Abahe.